ჩვენ 4 წელია ვარჯიშობთ. ჩვენი სპორტი ძალიან შონატევადი და ძალიან რთულია. დღეში მოითხოვს 6 საათზე მეტი ვარჯიშს. პრივატულში ჩვენი გამოსვლა ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, რადგან ჟიურიმაც და მაყურებლებმა ძალიან დადებითად შეგვაფასა. ჩვენც ძალიან გაგვიხარდა და ეს იყო ჩვენთვის კიდევ ერთი წინადადგმული ნაბიჯი. ჩვენ ნახევარფინალის ნომერი ძალიან გავართულით და ვეცდებით რომ მაყურებელი უფრო მეტად გავაოცოთ. მაშასე, ნიჭერის სცენაზე აკრობატთა ჯგუფი აკრობუმი. დარწმუნდი რა შეუძლიათ გოგო ე? ვაღიარებ დავწმუნდი ნამდვილად ძალიან მაგრებიანი. განსაკუთრებით ეს პატარა სად მიფრინავ ხოლმე გულს რო გიხეთქავ რა გინდა? სადა? ფინალში. სადა? ფინალში. ფინალში. ხოლმე მიფრინავ. შენიერია ძალიან კარგია. მართლა შტამბეშტავი ნომერი იყო ვანიკო ორი სიტყვა მათქმევინე ძალიან შტამბეშტავი იყო და მე ვწმუნდები რომ ადამიანის შესაძლებლობები უსაზღრო. სოფო არა. ნამდვილად მე უბრალოდ არ ვიცი. მახსოვს ის ემოცია რაც მე შარშან გამიცადე, როდესაც ბიჭები აკეთებდნენ ამ ყველაფერს და ამის შემდეგ თუ ორმაგად უფრო ვინერვიულებდი, ნამდვილად არ მეგონა, იმიტომ რომ ამჯერად გოგოები არიან სცენაზე და მართლაც უბრალოდ იმდენ რაღაცას აკეთებენ და იმ ხელა შესაძლებლობები აქვს და ისეთი კიდე იგრძნობა, რომ მართლა ეს არ არის მათი მაქსიმუმი, რომ მე უბრალოდ აი მართლა შოკირებული ვარ, არ ვიცი როგორ შევაფასო. ეს არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო, რაც კი მინახავს ამ პროექტის განმავლობაში. მართლა არაჩეულებრივი ვარ. ვანო, ვანო, ვანო.
Ахали из гамоигоне, што може физички сканоне за аргос, тим тоа. Им дговаре обаши, гачерепа, ме може сè тоа армоудиане ли? Арату. Да, тоа е. Ти лагат гамом, што сами адамиани, самат сами адамиани кмнишц. Хабрун шоус. Ано браво, го гуево. Браво. Ти ти мадлоба жури, фантастично, ќе пазам.